ქალაქ რუსთავში, ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ხელოვნების სკოლის დარბაზში, ქართული გალობის საღამო გაიმართა. ღონისძიებაში რუსთავში მდებარე ტაძრების მგალობელთა გუნდები მონაწილეობდნენ. საღამო უწმიდესისა და უნეტარესის, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტის ილია მეორის აღსაყდრებიდან 45 და დაბადებიდან 90 წლის საიუბილეო თარიღებს მიეძღვნა. Ღონისძიებაზე სიტყვით გამოვიდა საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე. Სასულიერო პირმა დამსწრე საზოგადოებას სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის და საპატრიარქო ტახტის მოსაყდრის სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტ შიოს ლოცვა კურთხევა გადასცა. დეკანოზმა ანდრია ჯაღმაიძემ გალობის აღორძინების საქმეში საქართველოს ეკლესიის მეთაურის განსაკუთრებულ როლზე გაამახვილა ყურადღება. აქ შეკრებილები სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს საიუბილეო თარიღებს ულოცავდნენ და საქართველოს ეკლესიის მეთაურის უდიდეს ღვაწლზე საუბრობდნენ. ძალიან სასიხარულო საღამოა, ეს არის რუსთავში, რუსთავის გალობელთა გუნდების მონაწილეობით ქართული გალობის საღამო. მინდა მადლობა გადაუხადო ყველა მონაწილეს და პირველ რიგში მინდა პატრიარქს გადაუხადო კიდევ ერთხელ მადლობა, იმიტომ რომ ძალიან დიდი ღვაწლია პატრიარქის, რომ დღეს ქართული გალობა ესეთი განვითარებულია, ესეთი მრავალფეროვანია და სახეზე გვაქვს რეალურად ძალიან ბევრი შემსრულებელი ყავს ქართული გალობისა და ჩვენ ვიცი წლების განმავლობაში რა დიდი შრომა და ღვაწლი ჩაძლო პატრიარქმა და მის საიუბილეო წელს რუსთავის გალობელთა გუნდები აი პატრიარქის საპატივცემულოდ ამ საღამოს მართავენ და მადლობა რუსთავის მერიას და თითოეულ მონაწილეს. რუსთაველებისთვის ძალიან დიდი პატივია უმასპინძლოთ ისეთ ღონისძიებას, რომელიც დაკავშირებული არის საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მღვდელმთავრობის 60 წლის იუბილესთან, აღსაყდრების 45-ის და დაბადების 90 წლის იუბილესთან. ულოცავთ მას დღევანდელ დღეს და ასევე მადლობა მინდა უთხრა მთელი ქართული საზოგადოების სახელით ქართული გალობის განვითარების საქმეს შეტანილი განსაკუთრებით დიდი წვლილისათვის. რუსთავში ჩატარდა რუსთავის გალობელთა გუნდების მონაწილეობით ქართული გალობის საღამო, რომელიც მიეძღვნა ჩვენი ძვირფასი მამის უწმინდესი პატრიარქის ილია მეორის საიუბილეო თარიღებს. მოგეხსენება წლევანდელი წელი მისი საიუბილეო წელია და აღინიშნება დაბადებიდან 90, აღსაყდრების 45 და მღვდელმთავრობის 60 წელიწადი. ძალიან დიდი მადლობა გვინდა გადავუხადოთ ამ ღონისძიების ორგანიზატორებს და ვერჩი მდგომ ორგანიზაციებს, საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურს, ქალაქ რუსთავის მერიას და მინდა დიდი მადლობა გადავხადო ყველა მონაწილე გუნდებს, მათ რეგენტებს და თითოეულ მგალობელს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საქმე და შესაშური საქმე ჩვენი ქვეყნისთვის და მრავალჟამიერ ჩვენს უწმინდეს. ჩვენი დღევანდელი კონცერტის საღამო, რომელიც რუსთავის სამგალობელო ჯგუფების სხვადასხვა სამლოცველოებსა და ტაძრებში არსებული ჯგუფების მიერ იქნა ორგანიზებული და კერძოდ ინიციატივა მოდის ბატონი მიხეილ ტაბატაძისა და ოთიკო მოშკოდიანისაგან, რომ შეკრებილიყვნენ რუსთავის მგალობლები და პატრიარქის ღირსშესანიშნავ თარიღთან, მისი აღსაყდრებიდან 45 წლისთავთან და დაბადებიდან 90 წლისთავთან დაკავშირებით ასეთი გალობის საღამოთი მიგველოცა. როგორც რუსთავში გალობის აღორძინების მომსწრეს, ჩემს თვალწინ განვითარდა ასე ვთქვათ ეს სფერო თავის ჩასახვის დღიდან დღევანდლამდე. მომსწრე ვართ ძალიან ბევრი წარმატებისაც, გარკვეული პრობლემებისაც და ასე შემდეგ. ჩვენს გამომყავს ჩვენი გუნდი, პირადად მე გამომყავს საქართველოს საპატრიარქოს რუსთავის საეპარქიო რეზიდენციასთან არსებული სახელობო სკოლის ჯგუფია და ვასრულებთ ორ აღმოსავლურ ქართული ტრადიციის საგალობელს და ერთ დასავლურ ქართული კერძოდ შემოქმედის სკოლის საგალობელს. სამი საგალობლით გამოვდივართ. პირველ რიგში ულოცავთ ჩვენ საყვარელ პატრიარქს საიუბილეო თარიღებს. მისი ღვაწლი ნამდვილად დიდია განსაკუთრებით ქართული გალობის ხელშეწყობაში და განვითარებაში და ჩვენც რუსთაველი მგალობლები ვცდილობთ აი ამ საღამოთი გარკვეული მადლიერება გამოვხატოთ მის სამი და ჩვენი ასე ვთქვათ შესაძლებლობები წარმოვაჩინოთ სხვადასხვა საგალობლების შესრულებით. მადლობა ამ ღონისძიების ორგანიზატორებს, ნამდვილად
საინტერესო და მრავალფეროვანი ღონისძიება ჩატარდა და იმედი მაქვს რომ კიდევ გაგრძელდება მსგავსი ღონისძიებები. Ქართული გალობის საღამო საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურისა და ქალაქ რუსთავის მერიის მხარდაჭერით გაიმართა. Პროექტის ავტორები არიან მიხეილ ტაბატაძე და ოთარ მუშკუდიანი, ხოლო ხელმძღვანელი გახლავთ საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელი დეკანოსი ნიკოლოს ტატუაშვილი. Საქართველოში სეზონური ვირუსების გავრცელების კუთხით ამ დროისთვის არსებულ მდგომარეობასა და ავადობის მაჩვენებელზე Media Holding კვირას პრეს კლუბში გამართულ პრეს კონფერენციაზე იაშვილის სახელობის ბავშვთა ცენტრალური საავადმყოფოს სამედიცინო დირექტორმა, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორმა ივანე ჩხაიძემ ისაუბრა. Როგორც ივანე ჩხაიძემ აღნიშნა, ტემპერატურის კლებასთან ერთად დეკემბერში, იანვარსა და თებერვლის თვეში სავარაუდოდ გრიპისა და გრიპის მაგვარი დაავადებების შემთხვევებიც მოიმატებს. Მან ნოემბრის თვეში არსებულ ვითარებაზეც ისაუბრა და განმარტა, რომ ამ წლის ნოემბერში გრიპის ვირუსის ცირკულირება 2022-23 წლის სეზონთან შედარებით 3-4-ჯერ ნაკლებია. ივანე ჩხაიძის განცხადებით 2023-2024 წლის სეზონი გარკვეულ წილად 2022-23 წლის სეზონისგან განსხვავდება. Წელს გრიპის ვირუსის შემთხვევები ძალიან ცოტაა. მისი თქმით, ბოლო კვირის განმავლობაში ქვეყანაში ძირითადად ცირკულირებს რინოვირუსი, პარაგრიპის ვირუსი და ეგრეთ წოდებული ძველი კორონავირუსი. Როგორც პროფესორმა აღნიშნა, საქართველოში ბოლო ორი კვირის განმავლობაში ტესტირებით კორონავირუსის არც ერთი შემთხვევა არ დადასტურებულა. Ბოლო კვირა, 57 კვირა გამოირჩევა იმ თვალსაზრისით, რომ აღარ არის გრიპის ვირუსი, აღარ არ შეგულისხმობ იმას, რომ ლაბორატორიულად დადასტურებულ შემთხვევებს შორის წამყვანი არც გრიპი, არც კორონავირუსი არ არის. Ჩვენ ამ ორ ვირუსზე ვაკეთებთ აქცენტს მათი მიმდინარეობის სიმძიმიდან, მნიშვნელობიდან გამომდინარე. ბოლო კვირის განმავლობაში ძირითადად ქვეყანაში ცირკულირებდა რინოვირუსი, პარაგრიპის ვირუსი და ეგრეთ წოდებული ძველი კორონავირუსი, რომელსაც ძირითადად გაციების მსგავსი სიმპტომების გამოწვევა შეუძლია. შესაბამისად, ბოლო კვირა გამოირჩეოდა შედარებით მსუბუქად მიმდინარე ვირუსების სიჭარბით. ეს იმას ნიშნავს, რომ წლევანდელი 2023-2024 წლის სეზონი გარკვეულწილად განსხვავდება 2022-2023 წლის სეზონისაგან, პირველ რიგში იმით, რომ ძალიან ცოტაა გრიპის ვირუსის შემთხვევები. მარტივი ციფრი შემიძლია მოვიყვანო, თუ ეხლა 2023-2024 წლის განმავლობაში ინციდენტობა, ანუ 100,000-ზე დადასტურებული შემთხვევების რაოდენობა იყო 12,000 ბოლო კვირას, ანალოგიურ პერიოდში ერთი წლით ადრე ამ შემთხვევების რაოდენობა 57,000 აღწევდა. ანუ 3-4-ჯერ ნაკლებია ეხლა ნოემბერში გრიპის ვირუსის ცირკულირება, ვიდრე ეს იყო 2022-2023 წლის სეზონზე. Რა თქმა უნდა, ეს იმას ანიშნავს, რომ წელს გრიპის შემთხვევები არ დაიწყებს მატებას, უბრალოდ სავარაუდოდ გადაიწევს შემთხვევათა მატების პიკი და ალბათ აციების კვალდაკვალ, რომელიც საქართველოში მოსალოდნელია ამ დღეების მანძილზე, გრიპის და გრიპის მაგვარი დაავადებების შემთხვევებიც მოიმატებს და დეკემბერი, იანვარი, ისე როგორც ჰქონდა სტატისტიკის მიხედვით ბოლო 10 წელიწადის განმავლობაში, იქნება გრიპის შემთხვევების უფრო მეტი რაოდენობა და მაქსიმუმს ალბათ სწორედ ამ პერიოდში ველოდებით, დეკემბერი, იანვარი, თებერვლის განმავლობაში. Вот კიდევ ერთხელ გავიმეორებ, წლევანდელი სეზონი განსხვავდება შარშანდელისაგან, 3-4-ჯერ ნაკლები გრიპის და გრიპის მაგვარი დაავადებების შემთხვევების რიცხვის გამო. Და ასევე მინდა რამდენიმე სიტყვა თქვა კორონავირუსზე. კორონავირუსის შემთხვევები ბოლო ორი კვირა ლაბორატორიულად დადასტურებული ქვეყანაში არ დაფიქსირდა, ეს ნიშნავს, რომ არ არის, მაგრამ ძალიან ცოტაა და თუ გადავხედავთ მსოფლიო სტატისტიკას, სწორედ წინა კვირა იყო ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მაჩვენებელი კორონავირუსის დადასტურებული შემთხვევების თვალსაზრისით და მსოფლიოში 24 ნოემბერს 15,000 შემთხვევა ჰქონდა კორონავირუსის მხოლოდ. მას შეეცათ საქართველოში ჩვენ ჰქონდა პერიოდი, როდესაც ერთი დღის განმავლობაში 26,000 შემთხვევა ფიქსირდებოდა. ეხლა მთელ მსოფლიოში 24 ნოემბერს 15,000 შემთხვევა დაფიქსირდა.